It is the will of the people of the world. Агрессиის განდასაცავ ფარად და თავისუფლებისთვის შექმნილი ალიანსი იუბილეს აღნიშნავს. პრეზიდენტ ტრუმანის მიერ ჩრდილო ატლანტიკური ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ წარმოთქმული ამ სიტყვების მერე 75 წელი გავიდა. ახლა ნატოს უკვე 32 წევრი ქვეყნის ლიდერი ვაშინგტონში იკრიბება. ჩვენ ვისაუბრებთ ნატოს მდგომარეობაზე, ამასთან ამ ზაფხულს ნამდვილად ბევრი რამ ამ მომავლის თაობაზე განსახილველი. როგორ გააგრძელებს ნატო ტრანსფორმაციას და ადაპტირებას იმისთვის, რომ სამომავლო გამოწვევებს შეხვდეს. იქნება ეს უკრაინის მხარდაჭერა, რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ თავდაცვა, პარტნიორებთან მუშაობა, მოკავშირეების გამძლეობის შექმნა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკისგან, მომდინარე საფრთხეებთან და გამოწვევებთან დასაპირისპირებლად თუ სხვა. ესაა ყველა ის საკითხი, რაზეც სამიზე ვფოკუსირდებით. განხილვის ერთ-ერთი უმთავრესი თემა ის იქნება, თუ როგორ შეძლონ მოკავშირეებმა უკრაინისთვის ხანგრძლივი და სტაბილური დახმარების მიწოდება, იმისთვის რომ კიევმა ზუსტად იცოდეს რასელოდოს ალიანსისგან მომდევნო არათუ რამდენიმე თვის, არამედ რამდენიმე წლის განმავლობაშიც. ამერიკელი კანონმდებლები ელოდებიან, რომ ეს ნაყოფიერი სამიტი იქნება. უპირველესი და უმნიშვნელოვანესი ისაა, რომ ჩვენ საბოლოოდ დაუმტკიცეთ უკრაინაში ჩვენი პარტნიორების დახმარების პაკეტი. ისინი ეგზისტენციალურ ბრძოლაში არიან და მათი დახმარება უნდა გავაგრძელოთ. ნატო სამიტი კი მართლაც მნიშვნელოვანი მომენტი იქნება იმისთვის, რომ გავაგრძელოთ ამ კოალიციის შენება დემოკრატიებისა, რომლებიც იბრძვიან პუტინისა და ავტორიტარული რეჟიმების წინააღმდეგ. მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, რომ დემოკრატიული ძალები გაიმარჯვებენ. ფიქრობ, ეს პროდუქტიული სამიტი იქნება. ვნახავთ უკრაინის დახმარების მიმართ ერთობის გაგრძელებას აქ ვაშინგტონში გამართული კონფერენციისას. უკრაინა აქტიური პარტნიორია და წვლილი შეაქვს ყველაფერ ამაში, რასაც ნატო წარმოადგენს. ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებამდე 4 თვეზე ნაკლები დროა დარჩენილი. პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი დონალდ ტრამპი ალიანსს და მის იმ წევრებს, რომლებიც თავდაცვაზე საკმარის თანხებს არ ხარჯავდნენ, ხშირად აკრიტიკებდა და იმასაც ამბობდა, რომ ნატომ თავი ამოწურა. თუმცა ნატოს ძალების ყოფილი მთავარსარდალი გენერალი ფილიპ ბრიდლოვი ამბობს, რომ რუსეთის აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ ნატოს წევრების ერთობის მნიშვნელობა კიდევ უფრო გაზარდა. ნატოს გამოწვევები წარსულშიც ჰქონდა და რაც შეეხება ახლანდელ პრობლემებს, ნატო მათაც გადალახავს და გულწრფელად რომ გითხრათ, შეიძლება უფრო მეტადაც გაძლიერდეს. ბატონი პუტინის სითავხედა მისმა კრიმინალობამ და არადამიანურმა ომმა, რომელსაც ის უკრაინის წინააღმდეგ ახორციელებს, გარკვეულწილად ნატო კიდევ უფრო მეტად შეაკავშირა. მართალია, არის დისკუსიები, რომლებიც ნამდვილად არა იდეალური იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გამოვასწოროთ რაღაცეები, მაგრამ უფრო ზოგადი ფაქტი ახლა ისაა, რომ ადამიანებს ესმით, რას წარმოადგენს პუტინი, რას წარმოადგენს რუსეთი და რა პრობლემებს შეგვიქმნის მომავალში. რესპუბლიკელ კანონმდებელთა ნაწილი ამბობს, რომ ევროპელმა წევრებმა თავდაცვაზე მეტი უნდა დახარჯონ. რუსეთს კი არ უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა უკარნახოს სხვა ქვეყნებს, იყვნენ თუ არა ალიანსის წევრები. ბევრი დისკუსია იყო იმაზე, რომ ნატოს ყველა წევრმა შეთანხმებით ნაკისი პასუხისგებლობა უნდა შეასრულოს. ამას ყველა არაკეთებს, არის გაუმჯობესება, მაგრამ არა სრული. ზოგიერთი ახალი წევრი, შვედეთი და ფინეთი, იმაზე მეტს აკეთებს, ვიდრე ვალდებულებაა, მაგრამ ზოგიერთი ძველი წევრიც ჩამორჩება. იმედია, ეს იქნება დისკუსიის ნაწილი და ეს ახალისტება. ორგანიზაცია ამ თანამედროვე ეპოქაშიც გვჭირდება. საინტერესო იქნება დისკუსია უკრაინის გაწევრიანების თაობაზე. რუსეთს არ უნდა შეეძლოს უკარნახოს ვინმეს. იქნება ეს უკრაინა, ფინეთი თუ სხვები. გაწევრიანდნენ თუ დატოვონ ნატო. გასულ კვირას ვაშინგტონს უკრაინის მთავრობის წარმომადგენლებიც ეწვივნენ. სახელმწიფო დეპარტამენტსა და პენტაგონში გამართული შეხვედრების შემდეგ ამერიკელი ოფიციალური პირები ამბობდნენ, რომ ეს სამიტი უკრაინას ნატოში გასაწევრიანებლად ხიდს შეუქმნის. თეთრმა სახლმა კი დამატებით $2 მილიარდზე მეტი მოცულობის პაკეტის შესახებ განაცხადა. შეერთებულმა შტატებმა და ნატოს ყველა მოკავშირემ თქვა, რომ უკრაინის მომავალი ნატოშია. ამ სამიზე ჩვენ ასევე ვისაუბრებთ იმ რეალურად კონკრეტულ გზებზე, რომლითაც ნატო შეუძლია დაეხმაროს უკრაინას თავის ახლანდელ ბრძოლაში და თავი დაიცვას რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ, და ასევე დაეხმაროს უკრაინას შექმნას ის სამომავლო ძალა, რაც დასჭირდება მომავალში რუსეთის შესაკავებლად, ასევე იმ რეფორმების განსახორციელებლად, რაც სჭირდება იმისთვის, რომ საბოლოოდ ნატოს წევრობისთვის უფრო ძლიერ კანდიდატად იქცეს. ეს ყველაფერი ერთად ქმნის იმას, რასაც ნატოს წევრობის ხიდს უწოდებთ. ეს დახმარება, რომელსაც უკრაინას ამ სამიზე შევთავაზებთ, მართლაც დააჩქარებს უკრაინის გზას ნატოს წევრობისკენ. ნატოს სამიტის დაწყებამდე სულ რამდენიმე დღით ადრე პენტაგონმა განაცხადა, რომ წვრთნების ამერიკული პროგრამა ღირსეული პარტნიორი განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. პენტაგონის განმარტებით მიზეზი საქართველოს მთავრობის ყალბი ბრალდებები გახდა. თითქოს ამერიკა და სხვა დასავლელი მოკავშირეები თბილისისგან რუსეთთან მეორე ფრონტის გახსნას ითხოვდნენ და მმართველი გუნდის დამხობას ცდილობდნენ. თავდაცვის საკითხების ამერიკელი ექსპერტები ამბობენ, რომ მაშინ, როდესაც მოკავშირეები უკრაინისთვის წევრობისკენ გზაზე ხიდის შექმნას ცდილობენ, საქართველოს ალიანსში გაწევრიანებაზე საუბარი ამ საკითხის გულმხურვალე მხარდამჭერებსაც კი უჭერთ.
ისევე როგორც საქართველო არიწებს ბრიუსელთან ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე მოლაპარაკებებს, ასევე სავარაუდოა რომ საქართველოს ძალიან მცირე პროგრესი ექნება ნატოს წევრობასთან დაკავშირებული მისწრაფებების კუთხით ამ სამიზე. დიახ, ქართველები მიიწვიეს სამიზე. საქართველო პარტნიორი ქვეყანაა და მიუხედავად იმისა რომ არსებობს პრობლემები საქართველოს მთავრობასთან, ქართული სამოქალაქო საზოგადოება და ქართველი ხალხი დიდი უმრავლესობით უჭერს მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ასე რომ მართებულია რომ ნატო იწვევს საქართველოს მთავრობას სამიზე, მაგრამ არ უნდა ველოდოთ რაიმე მნიშვნელოვანს. ეს ინტერვიუ რომ 10 წლის წინ ქონოდა იმის ადვოკატირებაში ვიქნებოდი რომ საქართველოს მაპის მიწვევა მიიღო. დასახულიყო გზები და დაახლოებოდა საქართველოს ნატოს, მაგრამ ახლა ბევრი რამ ძალიან განსხვავებულა და უცხო ქვეყნის აგენტების კანონთან დაკავშირებით. ეს ნამდვილად არ შეესაბამება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის სამიტი ვაშინგტონში 9-11 ივლისს გამართება. საქართველოს იქ საგარეო საქმეთა სამინისტროს დონეზე იქნება წარმოდგენილი. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.